ბატონ შალვა, ჩვენ უსმენდით ერთად ლევან მურუსიძეს, რომელს თქვა, რომ მას აქვს თავის სიმართლე, რომ კვალიფიციური კადრია, 13 წელი აქვს სისტემაში გატარებული და რომ მისი სახში წასვლით გამოჩნდებოდა ისე, რომ რასაც მასზე ამბობენ, ეს ყველაფერი იყო სიმართლე და მას თავის მართლების საშუალებაც არ ექნებოდა, ძალიან სევდიანი, ასე ვთქვათ, შემოტევებისგან დაღლილი კაცის შთაბეჭდილება სტოვებდა. რამდენად რეალურია, რამდენად საფუძვლიანია საზოგადოების პროტესტი მის მიმართ და მართლა რაღაც იკონური სახე ახსენა ბატონმა დავითმა, მართლაც რაღაც უარყოფით ხატსურათად ხომ არ შევქმენით ჩვენ მურუსიძე. დიახ, მადლობა დიანა მოწვევისათვის, მივესალმები ტელემაყურებელს და შევეცდები საგნობრივად ვისაუბრო ამაზე. მოდით მე ვიტყვი, აი დღეს, როდესაც იყო განხილვა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ლევან მურუსიძის უადოდ განწესების თაობაზე, რამდენჯერ მოსამართლე ლევან მურუსიძე, რომელიც უადოდ იქნა გამწესებული საბოლოოდ, არ თქვა სიმართლე მოსამართლემ, რომლის ვალდებულებაა სამართლის ქმნა. არ თქვა სიმართლე, რომ არ ვიხმარო ფრაზა რამდენჯერ იცრუა. პირველი მან თქვა და ცდილობდა გაემართლებინა თავი აი იმ საქმეებში, რომელსაც მას პრეტენზიად უყენებს საზოგადოება, ხომ? და დაუყენა სტრასბურგის სასამართლომ. პირველი გერგვლიანი საქმესთან დაკავშირებით ლევან მურუსიძემ თქვა, რომ ამ საქმეში საერთოდ ევროპის სასამართლოს მე-6 მუხლის, ანუ სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა არ უცნია თითქოს. და წაიკითხა ამონარიდი ევროპის სასამართლოს 307 გადაწყვეტილების 307 პუნქტიდან, რომელიც სამოქალაქო საქმის განხილვის ნაწილს ეხება, რომელიც აბსოლუტურად არაარსებითი იყო იქ რა ზიანის ნაწილში ცალკე პროცესი იქნა ჩატარებული. ხოლო რაც შეეხება სისხლის სამართლის განხილვის ნაწილს, ევროპის სასამართლომ არათუ დაუშვებლად ცნო მე-6 მუხლის ნაწილში. არა, მან დასაშვებად ცნო საჩივარი. მაგრამ ევროპის სასამართლომ თქვა, რომ იმდენად მოიცავს მეორე მუხლის სიცოცხლის უფლების პროცედურული დარღვევა მე-6 მუხლს, უფრო მაღალ რანგში აღიარა ამის დარღვევა და მე რო ჩემი სიტყვები არ გამომივიდეს, წავიკითხავ 306 მუხლიდან პუნქტიდან ციტირებას სასამართლოს რაც შეეხება სისხლის სამართლის ნაწილს, სასამართლოს მიაჩნია, რომ ყველა საკითხი, რომელიც განცხადებელთა ჩივილის საგანი გახდა, მთლიანად იქნა გათაფარული მათი საჩივრის იმ ნაწილის განხილვით, რომელიც ეხება კონვენციის მეორე მუხლს, რის გამოც არ არსებობს აუცილებლობა იმისა, რომ ეს საკითხები ხელმეორედ იქნას განხილული კონვენციის მე-6 მუხლის ფარგლებში. ანუ ევროპის სასამართლომ თქვა, რომ მე-6 მუხლი, ანუ სამართლიანი სასამართლოს უფლება იმდენად არის დარღვეული, რომ ამას სიცოცხლის უფლების პროცედურულ ასპექტში დარღვევის რანგს მიაღწია. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე-6 მუხლი ცალკე წვლილი რამდენად იყო ამ დარღვევაში. ეხლავე თუ შეიძლება აი თანმიმდევრულად მივყვები, იგივე თქვა ევროპის სასამართლომ მე-3 მუხლთან დაკავშირებით წამების უფლების წამების აკრძალვის დარღვევასთან და მე-13 მუხლთან ეს არის ეფექტური ზომის უფლება, ხო? იქაც ევროპის სასამართლო 311 პუნქტში ამბობს, რომ მხედველობაში იღებს რა იმ საფუძვლებს, რომელზეც დაყრდნობითაა სასამართლო კონვენციის მეორე მუხლი დარღვეულად ცნო, სასამართლოს მიაჩნია კონვენციის მე-3 და მე-13 მუხლები და რაიმე ცალკე საკითხები აღარ გამომდინარეობს და მითითებულია პრეცედენტები. ანუ ეს მუხლები სასამართლომ არათუ დაუშვებლად ცნო, არამედ მიიღო ამაზე იმსჯელა და თქვა, რომ ამ მუხლების დარღვევა მიაღწია ისეთ რანგს, რომ ამ ერთობლიობით დარღვეული იქნა სიცოცხლის უფლება პროცედურულ ნაწილში და რას ნიშნავს პროცედურულ ნაწილში სიცოცხლის უფლების დარღვევა? ნიშნავს იმას, რომ სიცოცხლის მოსპობის საქმე არ იქნა სათანადოდ გამოძიებული და სასამართლო განხილვები მასზე არ ჩატარდა სათანადოდ. იმდენად არასათანადოდ, რომ დაირღვა სიცოცხლის უფლება პროცედურულ ნაწილში. მასზე სახელმწიფოს რეაგირება დაირღვა და ევროპის ეს ერთი რაც არასწორი გირგვიანი საქმე თავიდან ბოლომდე შეკერილი საქმე იყო, სადაც ყველა ინსტიტუტი იყო საქმის გასაბუჭებლად მუშაობდა. ამიტომ ამ პროცესიდან რა ნაწილშიც არ უნდა ყოფილიყო მურუსიძე მოსამართლე, ის მაინც ამ დიდი გაფუჭებული საქმის მონაწილე იქნებოდა თუ არა. რა თქმა უნდა, ამაზე გადავალ, მე მინდა უბრალოდ გავყვე რა, ძალიან მოკლედ ვიტყვი. ასევე აღნიშნა ბატონმა მურუსიძემ, რომ აი ამ მეორე მუხლის დარღვევა სიცოცხლის უფლების დარღვევაც კი თითქოს სასამართლომ სცნო 4-3-ის წინააღმდეგ. ესეც არ არის სიმართლე. 4-3-ის წინააღმდეგ
სხვა გადაწყვეტილება იქნა მიღებული, ჩვენ დავაყენეთ საკითხი, რომ არა მარტო პროცედურულ ნაწილში, არამედ არსებითაც სახელმწიფოს მიერ დარღვეული იქნა სიცოცხლის უფლება. რამდენადაც საჯარო მოხელეების მიერ იქნა ეს ჩადენილი, არსებითად. აი აქ გაიყო ხმები 4-3-ზე და არსებითად სახელმწიფოს მიერ სიცოცხლის უფლების დარღვევა არ დაკმაყოფილდა, მაგრამ პროცედურულ ნაწილში დაკმაყოფილდა 6-1-ის წინააღმდეგ და ის ერთი მოსამართლე იყო მოსამართლე ადეიშვილი, რომელიც საქართველოს წარმომადგენელი იყო ევროპის სასამართლოში. რა თქმა უნდა, ის იმ ხელისუფლების მიერ წარდგენილი ეთქოს მოსამართლე ვერ გამოხატავდა სხვა პოზიციას, ხომ? ეს ისა. ეხლა ბატონმა მურუსიძემ ისიც თქვა, თითქოს მოსამართლე ირაკლი ადეიშვილი იყო ესეთი, რომელიც დაინიშნა საქართველოს მხრიდან და მხოლოდ მან არ აღიარა სიცოცხლის უფლება პროცედურულ ნაწილში დარღვეული, დანარჩენი 6 მოსამართლემ აღიარა. ეხლა ერთ-ერთი მთავარი საკითხი ბატონ მურუსიძე ამბობს და ადრეს თქვა რამდენჯერმე, რაზეც პასუხი გავეცი, მაგრამ იგივეს იმეორებს, რომ მას სხვა გადაწყვეტილების მიღების უფლება არ ქონდა პროცედურულად და შესაბამისად მას არ დაურღვევია არავითარი უფლება, ხომ? თითქოს დაზარალებულის. ესეც არის არასწორი, ვინაიდან ჯერ მან თქვა, რომ აი გამოძიებაში დაბრუნება არ შეუძლია, მხოლოდ პროკურორს შეუძლია და არ შეეძლო სასამართლოსო, მაგრამ როდესაც ჩაეკითხა ანადოლიძე, რომ კი ბატონო გამოძიებაში არა, მაგრამ არც საკასაციო საჩივარი ითხოვდა გამოძიებაში დაბრუნებას. ჩვენ ვითხოვდით ხელახლა სააპელაციო ინსტანციაში არსებითი განხილვისთვის დაბრუნება, რაც მას შეეძლო და აქ მან თავი იმართლა და თქვა, რომ თითქოს ესეც არ შეეძლო, ვინაიდან არსებობს პრინციპი შებრუნება საუარესოდ არ შეიძლება და ამ შემთხვევაში თითქოს ამ პრინციპის გამოყენებით არ შეიძლებოდა. ესეც არ არის სწორი და სამწუხაროდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას მიზანს ემსახურება. შებრუნება საუარესოდ არ შეიძლება. არც ერთ მოსამართლე წევრს მისთვის არც ერთი შეკითხვა ამ საქმესთან დაკავშირებით დღეს რა თქმა უნდა არ დაუსვია შეკითხვებს, სვავდა მხოლოდ ანა დოლიძე და ნაზი ჯანეზაშვილი და სხვა მოსამართლეები გამოთქვამდნენ უკმაყოფილებას თუ რატო სვავდნენ ეს ორი წევრი, იუსტიციის ორი წევრი ამ შეკითხვებს. ანუ შებრუნება საუარესოდ აქაც არასწორი თქვა მან, ჯერ ერთი არ შეიძლება შებრუნება საუარესოდ მჟავრდებულის მდგომარეობის დამძიმების მოტივაციით და მაშინ, როდესაც მჟავრდებულები ითხოვდნენ გამართლებას და სასამართლომ გამოიტანა საკასაციო მურუსიძის სადაც მონაწილეობდა გამამტყუნებელი განაჩენი, ეს არ ითვლება არავითარ შემთხვევაში გაუარესებად. ანუ ხელახალი განხილვა არ ნიშნავს მჯარდებულის უფლებების გაუარესების მოტივით დაბრუნებას, მაშინ, როდესაც მჯარდებულს გამოტანილი აქვს ცხადია გამამტყუნებელი განაჩენი და ის ითხოვს გამამართლებელს. თუ არ ამართლებ კასაცია, პირიქით, ხელახლა განხილვისთვის პირიქით, მსუბუქებს მდგომარეობას. საზოგადოებას რა ტიპის ხარვეზები იყო და თქო გადაწყვეტილები და მე საზოგადოებას ვეუბნები რამდენჯერ მივიხმარ ამ ფრაზას, იცრუა მოსამართლე მურუსიძემ, რომელიც უადოდ იქნა გამწესებული, სწორედ იმიტომ, რომ როგორმე გაემართლებინა თავი ამ საქმეებზე. შემდეგ მან თქვა, თითქოს უზენაეს სასამართლოს საერთოდ ისა სტრასბურგის სასამართლოს უზენაეს სასამართლოს მიმართ არ გამოუთქვას პრეტენზია და რომ ის წარმოადგენდა უზენაეს სასამართლოში ამ საქმეზე. ხომ ჩართული იყო. ესეც არასწორია, რა თქმა უნდა. ჯერეთი სტრასბურგის სასამართლო და თითქოს მარტო გამოძიებას ეხება. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებაში პირდაპირ არის ნათქვამი კონკრეტული გარემოებები, რა იქნა დარღვეული გამოძიების ეტაპზე და რა იქნა დარღვეული სასამართლო განხილვების ეტაპზე. და სტრასბურგის სასამართლოს რომ მიეჩნია, რომ უზენაესმა სასამართლომ არაფერი დაარღვია და ესე იგი გამოასწორა ეს დარღვევები, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში სტრასბურგის სასამართლო არ იტყოდა, რომ საქართველოს სასამართლო ინსტანციებმა დაარღვიეს სიცოცხლის უფლება მის პროცედურულ ნაწილში. იმიტომ რომ ამ პროცედურის სათავეში ის დამაგვირგვინებელ ეტაპზე იყო სწორედ საკასაციო სასამართლო და სტრასბურგის სასამართლომ თქვა, რომ საქართველოს სასამართლო ინსტანციებმა დაარღვიეს ეს. და კიდევ ერთი გადაწყვეტილება შეიძლება მინდა ამაზე თქვა აუცილებლად, დიახ. და რაღაც გამამართლებელ პოზიციად ბატონი ლევანი ასახელებდა, რომ აპელაციაში არ იქნა გასაჩივრებულიო დაზარალებულის მიერ ეს საჩივარი და ამიტომ
თითქოს ეს რაღაც ხარვეზი იყო დაცვის მხრიდან დაშვებული და თითქოს ამან შეუშალა ხელი უკან დაბრუნებას საქმის, ხომ? უკან დაბრუნება მას რო შეეძლო, ამაზე უკვე ვისაუბრე და ეს შეუზღუდავი იყო, ხოლო რაც შეეხება აპელაციაში არ გასაჩივრებას, ამაზეც რამდენჯერმე მაქვს ნათქვამი და გავიმეორებ. ეს იყო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება მაშინ ჩვენი დაზარალებული ხარის მხრიდან. ვინაიდან მაშინდელი საპროცესო კანონის მიხედვით პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება შეგვეძლო გაგვესაჩივრებინა აპელაციაში მხოლოდ სასჯელის ზომის ნაწილში და თუ მისჯილი ქონდა გჯარდებული 9 წელი და ნუ რაღაც 8 წელი შეგვეძლო მოგვეთხოვა თითო თუ 2 წლით დამძიმება, მაგრამ რომ დაეკმაყოფილებინათ ეს მოთხოვნა აპელაციაში დაიკეტებოდა საქმე, ვინაიდან ჩვენი საჩივარი იქნებოდა დაკმაყოფილებული და ჩვენ კასაციაში ვეღარ გავაგრძელებდით საქმეს და ვეღარც ევროპის სასამართლოს მივმართავდით. ჩვენ ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ ბევრი მსჯელობის შემდეგ, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ არ გაგვესაჩივრებინა სასჯელის ზომის ნაწილში, თუ ამას გაასაჩივრებდა ბრალდების მხარე, ფორმალურად ბრალდების მხარე იყო ხომ პროკურატურა, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვერთვებოდით პროცესში და შესაძლებლობა გვექნებოდა შემდეგ გაგვესაჩივრებინა კასაციაში და კასაციაში უკვე გქონდა უფლება მოგვეთხოვა ხელახალ სასამართლო განხილვაში დაბრუნება. ჩვენ ზუსტად სწორად გამოვიყენეთ ეს. თქვენ ეხლა ყვებით რომ ამ ტიპის მოსამართლის უვადო მოსამართლედ გამწესება ეს არის რა ტიპის გადაწყვეტილება? ეს არის სასამართლო ხელისუფლების წინააღმდეგ, ეს არის სამართლის წინააღმდეგ მიღებული გადაწყვეტილება. მე ხა შევეცადე ამ დროის მოკლე მონაკვეთში ჩავამეთვალა ის რამდენჯერ თქვა არასწორი ინფორმაცია და რამდენჯერ შეცდომაში შეიყვანა და პირდაპირ ვიტყვი ხო მოატყუა საზოგადოებას ბატონ ლევან მურუსიძემ თითქოს მას არაფერი დაუშავებია გირგვლიანის საქმეზე. რა თქმა უნდა ესესი არ არის და აი მე შევეცადე მეთქვა ის რამდენიმე იგივეა ეს არის სასამართლო სისტემის პასუხი მაგალითად პოლიტიკოსების გადაწყვეტილებაზე თუ ეს მაინც რაღაც ოცნების წიაღში რაღაც ნაწილის მიერ წახალისებული გადაწყვეტილება ეს არის ბოლო კითხვა ჩვენ საინფორმაციო დროს გადავწყვეტ კითხვა და მადლობა ამ კითხვისთვის ეს არ არის მარტო სასამართლო ხელისუფლების პასუხი. რა თქმა უნდა იუსტიციის საბჭო და სასამართლო ხელისუფლება ამას ყველაფერს ვერ გაბედავდა რომ არ იყოს მხარდაჭერა პოლიტიკური მხარდაჭერა. ნუ ესეთი მხარდაჭერის უზრუნველყოფა ამ ქვეყანაში დღეს მდგომარეობით შეუძლია ერთადერთ ადამიანს ბიძინა ივანიშვილს. სამწუხაროდ ძალიან ცუდად ეთამაშება ბიძინა ივანიშვილის სამართალს და ქართულ საზოგადოებას. ამას არ მოითმეს ქართული საზოგადოება, ჯანმრთელი ქართული საზოგადოება, რომელიც ნამდვილად არსებობს. მოერევა ბიძინა ივანიშვილსაც, მოერევა რა თქმა უნდა ლევან მურუსიძესაც და ყველას იმას, ვინც შეეცდება შეაფერხოს და ხელი შეუშალოს ქართული საზოგადოების პრინციპულ გადაწყვეტილებას, რომ საქართველო ჩამოყალიბდეს დემოკრატიულ და სამართლებრივ სახელმწიფოდ. ეს ყველაფერი მიმართულია ჩვენი ქვეყნის დემოკრატიულ და სამართლებრივ სახელმწიფოდ ჩამოყალიბების წინააღმდეგ და ამას ქართული საზოგადოება არ შეეგუება. სამწუხაროდ საჭირო გახდება რაღაც დროის, ენერგიის დახარჯვა ამაზე, როცა შეგვეძლო ეს დრო და ენერგია წინსვლისთვის გამოგვეყენებინა, მაგრამ ეს ხარვეზი გამოსწორებადია და ნუ ვიფიქრებთ, რომ სასამართლო და სამართალი ვეღარ გვექნება ამ ქვეყანაში. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა შალვა შავგულიძეს, თქვენ უყურებდით დღის ამბებს. თავისუფალი დემოკრატები აქვე ვიტყვი, მუშაობს სასამართლო რეფორმის კონცეფციაზე და წარუდგენთ საზოგადოებას დღეს უკვე ღრმა კრიზისულ სიტუაციაში როგორ გვესახება, როგორ შეიძლება სასამართლოს გადარჩენა. დიდი მადლობა ბატონ შალვა შავგულიძე.